შეყარე ბული ვარ კერც ლოყა მომადე გესმის ბაგაბუგი გულის ისევ შენთან მინდა ისევ მომენატრე ჩემი სიმშვიდე ხარ სულით მოდი მომაშორე ცრემლის სინანულის მოდი მომაქფერე კარგო ფორემ გაგიწრება ღმერთი სიყვარულის დარჩები ჩემსავით მარტო გუბლებზე მჯდომარეს თვალებში ჩაქხედა გეწყვი შენთან მინდა მეთქი ვულგანი ბრაზდები ჩემო სიხარულო თუ კი რამე ისევე ამ ცოდვილ მიწაზე უშენოდ ცხოვრება მე არ გამომივა გესმის ბედნიერება როცა მეფერები ხოდა მოიცარები